ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს საუკეთესო შედეგი სამი ოქროს მედალია. პეკინში მიღწეული რეზულტატის გაუმჯობესებას ქართველი ოლიმპიელები ხვალიდან ლონდონში შეეცდებიან. მსოფლიოს ყველაზე მასშტაბურ სპორტულ ფორუმზე, რომელიც 27 ივლისიდან 12 აგვისტომდე გრძელდება, 35 ქართველი სპორტსმენი ასპარეზებს. ზაფხულის 30-ე ოლიმპიურ თამაშებში მონაწილე საქართველოს სპორტსმენები ფიცავს. ხო, ლონდონში 30-ე ზაფხულის ოლიმპიადა იხსნება, რომელზეც საქართველოს 12 სახეობაში 35 სპორტსმენი მიავლინა. ტრადიციულად ქართულ ოლიმპიურ გუნდში რაოდენობრივადაც და ხარისხობრივადაც მოჭიდავეები ჭარბობენ. ლონდონში მედლის მოპოვება თითოეულ მათგან შეუძლია, მაგრამ მათ შორისაც არიან გამორჩეული ათლეტები. ჯიუდოისტი ვარლამ ლიპარტელიანი ევროპის ჩემპიონატის მოგების შემდეგ ოლიმპიადაზე 90 კილოგრამში გამარჯვების ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტია. თუმცა სამისოდ ერთ განსაკუთრებულ მეტოქეს უნდა აჯობოს. ჩვენი თანამემამულე იგივე ილიას ილიადისი, ჯარჯის ვიადაურ საფეხბურთო სახელმწიფო მოასპარეზე ერთ-ერთი უძლიერეს კონკურენტია ჩემთვის. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე ზურაბ დათუნაშვილი გულშემატკივართა ყურადღების ცენტრში ამ 20 ილეთის წყალობით მოხვდა. ოლიმპიადაზე სტაბილურ ჭიდაობას აპირებს, თუმცა ამბობს, რომ თუ გაუჭირდა მსგავსი სიურპრიზები კიდევ აქვს რეზერვში. სარისკო ილეთია იმ შემთხვევაშია გასაკეთებელი, როცა აგებდა. ალბათ რავი თუ იქნა მომენტი გავაკეთებ, მაგრამ თუ სტაბილურად ვაპირებ ჭიდაობას ნახე. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა შორის გიორგი გოგშელიძის გამორჩევა შეიძლება. 33 წლის სპორტსმენს გამოცდილება საკმაო აქვს და ოლიმპიური კვარცხლბეკიც მოუსინჯავს. პეკინში უიღბლობის თუ უსამართლობის გამო დაკარგული ოქროკი ახლა ნაკლებად მნიშვნელოვანია. სპორტის სხვა სახეობებიდან მედლებისთვის ბრძოლის შანსი ძალოსნებს აქვთ. მათ სათავეში ისეთი ადამიანი უდგათ, რომლისთვისაც ჩემპიონების გამოჭედვა უკვე ჩვეულებად იქცა. როგორ ჩანს, ვანო გრიგოროვს არა მხოლოდ გაწვრთნა, არამედ სპორტსმენების მოტივირება და განწყობაც კარგად შეუძლია. რაფორმაში ვიყავი ევროპის ჩემპიონატის წინ, გაცილებით უფრო ძლიერი ვარ ახლა, როგორც ფიზიკურად, ასევე ფსიქოლოგიურად. ეს ევროპის ჩემპიონატი განგეული სტიმულიც იყო წარმატებული სტარტი ოლიმპიადისათვის. დადებითი განწყობით მივიდა ოლიმპიადაზე და მაქსიმუმს გავაკეთებ ჩემი შესაძლებლობებისას. და ბოლოს ნინო სალუკვაძე, სპორტმენი, რომელიც ზედიზედ მე7 ოლიმპიადაზე გამოდის, დიდ წარდგენას არ საჭიროებს. მის აქტივში ყველა სინჯის ოლიმპიური მედალია, თან პერიოდი პირველსა და ბოლო ჯილდოს შორის 20 წელია. სწორედ ამითაა ის განსაკუთრებული და საქართველოს ნაკრების კაპიტნობად დამსახურებულად ჩააბარეს.